ძვირფასო ტელემაყურებლებო, საყვარელო დანო და ძმანო, ვისაც გაქვთ სურვილი გაერკვეთ აი ამ საქმეში, რომ ვინ იყო მამა გაბრიელი, ვინ არის მამა ნიკოლოზი, სალოსების შესახებ აი საუბრები გვაქვს ჩვენ ძმებთან ერთად და ალბათ ერთი გადაცემით ეს არ ამოიწურება, ამას მოყვება გარკვეული აზრთა ესე ვთქვათ გაცვლა, გამოცვლა და იმედი გვაქვს, რომ ჩვენ ყველანი გამოვიჩენთ გულისხმიერებას და სანამ რამეს ვიტყვით ადამიანზე, ჯერ უნდა იცნობდე იმ ადამიანს ბოლოსდაბოლოს, არა? არა და ბევრია, რომელიც მამა ნიკოლოს საერთო თვალით არ უნახია, არ იცნობს და მასზე ბედავს გარკვეული ფრთოვანი ფრაზების დაწერას Facebook-ზე და სხვადასხვა ინტერნეტ წყაროებში. ეხლა მინდა ვთქვა ის იმ საკითხის შესახებ გავაგრძელო საუბარი, რომ ის რაც აგორდა ამ დღეებში, რომ თითქოს მამა ნიკოლოზის კურთხევით დადიოდეს ის ხალხი, რამაც გამოიწვია საპატრიარქოს ეს განცხადება მამა ნიკოლოზის შესახებ, მისი თითქოს და ავადმყოფობის შესახებ, აბა ბატონო მახალ ბძანეთ, არის კი ეს მამა ნიკოლოზის, ბერი ნიკოლოზის კურთხევა, რომ ეს ხალხი მისი სურათებით და წარწერით მხსნელი და გადამრჩენელი დადიოდეს საქართველოს მასშტაბით თბილისის ქუჩებში და მოუწოდებდეს ხალხს, იქაც მათ გარკვეული რაღაც უცნაური სახელები დაირქვეს ამ ადამიანებმა და თითქოს განადიდებენ მამა ნიკოლოს. ამ დროს ბერ ნიკოლოს განდიდება სრულებით არჭირდება, პირიქით, ჩემი მეგობრები არიანო, ვის მე მლანძღავენ და გმობენო, მაგრამ ხლა შეჭკუა ხო უნდა გიყოს, რომ მართლა გმობელებად და მლანძღოლებად არ ჩამოვყალიბდეთ. ძალიან ფანტასტიკურია. ჩვენ გითხარით, თქვენ ხართ ჩემი ტრებიო, იმიტომ რომ ისა მადიდებთო და ვინ მლაწობს ისა ჩემი მოყვარე. აი ვინები მიყვარს ასეც. გასაგებია, ეს თამდაბლობიდან გამომდინარე. უდიდესი თამდაბალია ხა. კიდე რა გამახსოვრდა ბატონ დავით, ერთხელ სკამზე ვიჯექით, ასე ძელის სკამი იყო და მე და мама ნიკოლოზი და ისეთ მორიდებულად იყო, რომ შემხედა და მალხაზი ხელს ხო არ გიშლი შენთან ერთად რო ვზივარო რა. ის არ დამავიწდება რამხელა თამდაბლობა რაღაცა საული იყო რა და აი მინდა გითხრათ, რომ აი ეს არავითარი კურთხევა, რომ мама ნიკოლოზისგან არ არის საშინელი ამბებია რა, ნამდვილად რა და უთხარი მე мама ნიკოლოს პირადად, უთხარი мама ნიკოლოს ეს თქვენი კურთხევით არის მეთქი, იმიტომ სხვებიც ისმენდა და სხვების გულისთვის ხა მე ვიცოდი რომ мама ნიკოლოს კურთხევით არისო ესა და არავითარი ისა ჩემი კურთხევით ეს არ არისო და თან შეწუხებულიც იყო რა და წარმოდგენთ ხა რო აწერ თან ხსნელსაც და თან ძალით რო აძლევ ადამიანს ქუჩაში გამლოს, ეს არის ჯერ საწმუნოება ძალით არ გამიგია ხო, მე შედავძულ ან ვიღაცას მაინც შეეკითხე, უნდა სურვილით ან ხსნელი არ უნდა დაეწერათ რა თქმა უნდა, თუ უნდა სურ ხა მე ესე იგი მემწვანილეს რომ მიეწერ თათარ მემწვანილეს და ეტყვი რომ ეს კონდესო ხა შეიძლება ხათეთ იმ მომენტში აიღოს ხო, მაგრამ მე შეიძლება უდიერად მოიპოვოს ხო, რატო ძალით, რატო ავადებულებს საწმუნოება ძალიან არ შეიძლება. მე გამახსენდება აი ბატონ დავიძე დამეთახმება, мама გაბრიელს იმდენ უამრავი ხატები ჰქონდა და მაგას არ უყვარდა ისე გაცემა, თუ არ უჭირდა ადამიანს. ხო და თვითონ აი ეს ბიბლია, ერთხელ ბიბლიაც მომცა და მითხრა რომ გამიყიდე, უნდა დააფასოს ადამიანმაო, რომ მიიღოს. ასე ძალით ასეთი რაღაცა მართლა წარმოუდგენელია. მე გონია თუ ხილავი წირვები ტარდება, აი რაღაც ძანცუდ რაღაც თქვენი თქმის არ იყოს იონი კონსტანტელთან ჩამოყალიბდა იოანიტები და დღემდე არიან ხო? რა კაცი ეგონათ ღმერთად. აი ეს გაღმერთება ადამიანის მიწერი ადამიანის გაღმერთება, ეს არის საშინელება. ხო და ეს მაგრამ მე რა მინდა ვთხოვით ის საპატრიარქო, საპატრიარქო მარიც ეს თუ რა ხდება, იმიტომ რომ თვითონ мама ნიკოლოსთან გაერკვიათ, мама ნიკოლოზის კურთხევით არის თუ არა, იმიტომ რომ ლევში იქაც არის გაყოფა. იმიტომ რომ ეს არის ბევრი შემოგზავნილიც არის ზოგ, მაგრამ არის ის არის სხვადასხვა ნაირი ადამიანები, სამწუხაროდ არიციან. ზოგ მეტი ბოლშინორნები და უკვე ამის ღმერთთან აღიარა. ესე ყველაფერსო თავი დავანებე. ეს საშინელება რა მოკლედ. ესეც უნდა ითქვას ალბათ რომ ამ ხელა ბერებს რასაკვირველია ეყოლებათ მგმობარნი, მოკიცხარნი, მოწინააღმდეგეები. გასაკვირი ის უფრო იქნებოდა რომ გალაღებული ცხოვრება ქონდეს დუმარებაში ათეულ წლობით მყოფ ადამიანს და ესეთ ძლიერ მარხვებს და ასკეთს რა და ესეთი მამის შვილს ხო და მის გამგრძელებელს და ეს კი ხდება და დაშვებულია ღვთისგან, მაგრამ გაიხსენეთ წმინდა წერილის სიტყვები, წვალებლობანიო თქვენ შორის უნდა იყოსო, რათა მერე რჩეული ადამიანებმა გამოფრდით, კარგად შეისწავლონ ეს არწმუნოება რა. ხანდახან ისეთი საპირისპირო უნდა უთხრა ადამიანს, რომ მოანდომო მას იმისი დაცვა. იმისი არ იყოს. მე სადაც ვიქნებიო, ხალს გავყოფო, შავი თეთრზე გამოშვეს, ვინ ხიფშია და ვინ არ არის. ასე გავაკეთე მე, ხალს დავყოფო, мама ნიკოლოზის ნათქვამი სხვათა შორის ესეც. და განა ბოლო ჯამის ნიშანი ის არ არის, რომ
თეთრი რო შავად მოეჩვენება და შავი თეთრად გაიყოფა, ანუ ცხრები და თიკნები, ანუ ურჩები და მორჩილები. დღეს რაც ხდება რა საქართველოში, ამ საკითხის გარშემო იქნება თუ მთლიანად ჩვენ ღმერთი გვანახებს ჩვენ ვინა ვართ და სხვებიც ვინ არიან და ერთმანეთში ვერ ყვევით რა. აშკარად ხედავთ რომ ვიღაცები იღებენ ანტიდისკრიმინაციულ კანონს, ანუ ეკლესიის საწინააღმდეგოდ პატრიარქი ამბობს ეს არ შეიძლება, ისინი მაინც იღებენ. ანუ ნაყოფით ხო ამტკიცებენ ვინ არიან სამწუხაროდ. კი არ გვიხარია კაცო, ჩვენი საბრძოლია მაგი, ჩვენი შესაძლებელია და ჩვენი მართლმადიდებლების გასაკეთებელია კიდე ეგ საქმე, ხო? კი არ გვიხარია, მაგრამ ისიც გვინდა რომ უმეცრებაში არ დარჩეთ. ერთია რომ ერთნი აკეთებენ უმეცრებით, მეორენი აკეთებენ ფულის გამო, საკუთარი რაღაც გარკვეული კარიერული წარმატებების გამო. და მამა ნიკოლოზი რის გამო რას აკეთებს? დაფიქრებულ ხართ? აი ეს არის დასაფიქრებელი. ისევე როგორც ათონის მთაზე მთელი ღამე გვიძარებენ ბერები, რაენა უნდა მოგიტრიალდეს მათ განსაკითხავად, ჩვენ გძინავს, ისინი მგვიძარებენ და დავიწყოთ კიდე იმ ბერების განკითხვა? ბატონო დავით, კიდე აი ესეთი საკითხია, რომ რატო არ არის მონასტერში ამას ვამბობთ? ჯერ მამაგაბრის კურთხევით იყო ეს ცალკე და ხა მეც ვიცი მაგამბავი, ხა არ განავრცობ ამას, მაგრამ არის ასეთი სწავლებაც. აი სიმონ ახალი ღვთისმეტყველი ბრძანებს, რომ მონასტერზე მაღლაო, დგასო განდეგილობაო და განდეგილობაზე მაღლა ცალკე უწერე, რომ არის ბერის კარდაკარსიარულიო. აქ უნდა გამიჯნოთ რა, აი ბერი რომელიც აი წუთისოფელს დაუბრუნდება, აი სიამეები შეუყვარდება და რო დაბრუნდება, ეს არის ცოდვა. თორე როცა კურთხევით აგზავნიან, რამდენი ყოფილა პატერიკებში, რომ მოზღრები აგზავნიან მონასტრი და კარდაკაროებოდ. და იოანე კრუპირიც ხომბობს, კარდაკარსიარული ეს რატო ხდება? ყველაზე ძიმია. აი როგორ იოანე კრუპირი ბრძანებს, რომ აი ჩვენო ყველგან ვეძებთ დასამკვიდრებელ ადგილს და ვერსად პოულობთ მასო და წმინდანები ყველგან პოულობენ და ისა არ მკვიდრებიან არსა და ყველგან პოულობენ დასამკვიდრებელ ადგილს. აი ცოტა განსხვავება და წირობა არის ყველაზე დიდი. აი როცა კურთხევით გაგზავნიან, ეს არის ყველაზე მძიმე, იმიტომ რომ ამდენი ხალხის ის. აი мама გაბრიელმა მითხრა ერთხელ, რომ ადრე დაყუდებული ვიყავი, წმინდა წმინდას მეცხადება, გეკობა გაბრიელ რასაკეთო და უფალმა მითხრა, წადი ხა ხალხს ემსახურეო და გამომიშვა უფალმა, ხალხის სამსახურებლად და мама ნიკოლოზს ხო мама გაბრიელმა აკურთხა და ეს ხო ვიცი, მეც გამიგია რომ მე ვაკურთხიო და კარდაკარუნდაევლო, ეს ჩემი ყურებითაც მაქვს მოსმენილი, ხო? ხო და აი мама ნიკოლოზს აქ ასეთი ნარკვამი, ბერიო მონასტერშიო, ეს არის ოთხიანიო. ბერი ქალაქშიო, ეს არის ორიანი და სულის დაღუპვაო. მაგრამ კურთხევით რო აგზავნიანო, ეს არის ყველაზე მძიმე და ეს არის ხუთიანიო რა. ნუ ძველი ნიშნების მიხედვით ეხლა ათიანია. ხო, ეხლა გასაგებია. გასაგებია. აი ეს ამის თქმა მინდოდა რომ არავინ ახალ მონასტერში რატო თვითონა კაცი მონასტერში, თო მამაგრები სიტყვებს აღწერდეს. მონასტერი წმინდა ბერის გარეშე საერთო საცხოვრებელ ბინას გავს. მაშინ ეს როგორ არის? აი და მე კიდე არ ამბობენ რას, იცით? აი რაშია ბატონო დავით, აი რატო ხშირად რო არ არის? და ჯერ ეკლესიის წევრია мама ნიკოლოზი, იმიტომ რომ თან ეზიარება, მაინც ეზიარება. აი ბოლოს мама ნიკოლოზ მაზიარა ბორჯომის, თუ ამ ეკლესიის წევრი არ არის, მაშინ არ ეზიარებოდა, ხო? და სხვასავით იურისდიქციაში გადავიდოდა და ან თავის ეკლესიას შექმნიდა, ან ახსარებას ჩაიბარებდა, ან ზიარებს. ზუსტად რომ ემორჩილება, ზუსტად აი და მაერთ მამას უწერია რომ არის ორი იერარქია, ხო? არის ზეციური და არის მიწიერი, ხო? და და აქ ჩვენ მიწიერში არის სამეფო იერარქია და არის საეკლესიო იერარქია და თუმცა საეკლესიო იერარქიაც იყოფა ორ ნაწილად, ეს ჩვენ არ ვიცოდით. ეს საეკლესიო იერარქია იყოფა როგორ? აი თქვა პატრიარქი, ეპისკოპოსი, მიტროპოლიტი, ხო მიტროპოლიტები, ეპისკოპოსი, მღვდლები, დიაკვნები, ეს არის იერარქიული და არის კიდე მეორე იერარქია, რომელიც არის სული წმინდით. აი რასაც ქვია სტარეცობა. ეხა ადამიანის სულიწმინდის ჭურჭელი რო არის, ხო და იქ მერტი რასაც ეტყვის, უკვე ის თვითონ ვისაც უნდა იმას ამხელოს და უკვე თორე ეს ამ იერარქიაში რო იყოს, უკვე უფლება არ აქვს. შეიძლება უფრო ხელმძღვანელს ან უფროს ვერ ეტყვი, არა გაქვს უფლება რო ამხილო. აი ამაშია საქმე. ხო და როგორც პაისი ათონელი იყო მარტო ბერი არ იყო მგდელი, მაგრამ ეპისკოპოსები უსმენდნენ. ხო და мама ნიკოლოზ უთხარ, შეიძლება აქეთ რატო არ ახერხებთ? ეს ბალანსი როგორც არის საჭიროა რა. თორე აი გეტყვით ეხა ერთ ფაქტი, მინდა ზანის ეს კაი ფაქტი მინდა მოყვე. ერთხელ мама ნიკოლოზი ხო თითქოს ცალკე არის და ბერები რო გამოიყვნენ, წავიდნენ ზოგი სქიზმაში, რო გადა ზოგი აქვსეთის სინოჩი, ზოგი ქრისტოსტომის სინოჩი და ერთი мама გრიგოლს ვიცნობთ ეხა ახლობელი ძალიან ესეთი კაი ადამიანი და მივიდა мама ნიკოლოზთან და გაუხარდა რომ შენ რომ მარტო ხარო мама ნიკოლოზ, რა კარგია რომ მიხვდიო, აი პატრიარქი რასაკეთებსო, ეკუმენისტური მოძრაობა არისო და შეხეულება შენ რომ ხარო წიგნობარიო. და მე როგორ მომბო ასე არ არის ჯული, ამას ეგონა ამის თავის ხარ ამ თანამოაზრე იყო და რო ნახა ცალკე არის мама ნიკოლოზი და
როგორ мама გაბრიელო, ისა мама نيكოლოსო, ჯულის კანონის მიხედვით ხო არ შეიძლება, აი თუნდა წვალებთან ლოცვა, აი ის კანადის ეპისკოპოსი მოიხსენია, ის ის წვალებელია, ზუსტად არ მახსოვს აკელი. აი მის წვალებელი მოიხსენს, ის წვალებელი, მაშინ ეს როგორ არისო? აი შენ ახალ წიგნობარ ვიდე, ხა მე შე გეტყვიო, საკმითო ძალა როგორ არა აქვს და როგორ мама როგორ აქვს ძალავდა. აი როგორ აქვს და აი мама გაბრიელო პირველად ხელი რომ დამადო თავზეო. კინოფირივი დატრიალ და ყველაფერი ყველაფერი ნახეო. ჩემი ვძლად კურთხევა რო იყო პატრიარქმა ხელი რო დამადო, იგივე განმეორდა, შე როგორ მეტყვი, მაგა ძალა რო არ აქვსო და ისეთი რაღაცა უთხრა, სიტყვით უთხრა, ვერაფერი ვერ უთხრა რა. დაიცვა პატრიარქი. დაიცვა პატრიარქი ამ შემთხვევაში. ამიტომ ეს ძალიან არასწორი ინფორმაციები აქვს სამწუხაროდ мама نيكოლოზე. როცა დასაცავია, ისე დაიცას მაგნაირად. ასე რომ არავის ეგონოს, ჩვენ უწმიდეს ვინმე უკეთესი დამცველი ყავდეს მიწაზე, როგორც არის мама نيكოლოზე. ბატონო დავით, თქვენ მომღერალი ბრძანდებით, საყვარელი მომღერალი ჩვენი და ალბათ მომღერალს მე როგორც თეატრის თეატრში მიმუშავია კინოში, ადრე ვიცი რომ ხმასთან აქვს ხოლმე პრობლემები. ხოდა რაღაცა მახსოვს თუ თქვენ ხმასთან დაკავშირებით мама نيكოლოსა რაღაცა იკვეთება ისტორია. აი გეტყვით ახლა, ნუ ჯერ პატარა შესავალს გავაკეთე, რომ ანსამბლ რუსთავს გვაქვს ურთიერთობა ტაივანის მოძრაობის თეატრთან, საბალეტო დასთან, რომელმაც დადგა სპექტაკლი ჰამლეტ გონაშვილის სიმღერებზე. ნუ საოცარი ეს არის სანახაობა, თვითონ სამყაროს შექმნა ქვია ამ სპექტაკლს და ძალიან რაღაცა ესეთი სულიერი დატვირთვა. და მოხდა ისე, რომ ჩანაწერებზე მიდიოდა ეს სპექტაკლები და შემდეგ უკვე დაგვიკავშირდნენ ჩვენ და უნდა ცოცხლადმა შეგესრულებინა. უკვე მრავალ ქვეყანაში ჰქონდა ჩვენ ასე ვთქვათ ეს საერთო სპექტაკლები და მომიწია მე იმ თავარი პარტიების შესრულება. რასაც ღეროდა ბატონი ჰამლეტი. და ნუ ეხა ეს სამხელა პასუხისგებლობა არის ჯერ პირველ რიგში, ხო? და ეს უკვე ხდება იმ წაღვერის შემდეგ, როცა მე ცხოვრობდი мама نيكოლოზის გვერდით სახლში. და ნუ სულ ერთი სული მქონდა მასთან ურთიერთობის და ასე შემდეგ და შემდეგ და რაც მთავარია ამ ურთიერთობის სამი წუთი დაგვჭირდა და ჩავეტიო. კი ბატონო, ჩავეტევი. და ამ ურთიერთობის დროს მე რასაც გძნობდი რომ მქონდა შინაგანი ლოცვები სულ მთლიანად და ამით გძნობდი რომ мама نيكოლოზი როგორ მეხმარებოდა და აი წარმოიდგინეთ ამის შემდეგ უკვე რაღაც სექტემბერია თუ რაღაცა წავედი უკვე გერმანიაში გვაქვს სპექტაკლების ერთობლივი სპექტაკლები და უნდა გავიდე სპექტაკლზე და რაღაცა საკუთარ ძალებზე ვარ დაყნობილი თითქოს რა ამ ხმა არა მაქვს რაღაცა გავცივდი თუ რაღაც დამემართა. Ну, პირველი სპექტაკლი მართალი რო გითხრათ, აი საშუალოდ ძალიან საშუალოდ ვიმღერე და მოვედი სასტუმროში და ძალიან ცუდ ხასიათზე ვარ და ნუ მთელი ღამე რაღაცა ესეთ მაში ვარ და რაღაცა დილისკენ ჩამეძინა, ცუდად ვიყავი ძალიან. დილისკენ ჩამეძინა და მესიზრება мама نيكოლოზი როგორ მელაპარაკება. მელაპარაკება ისეთი ადგილიდან, რომელიც მე ნანახი არ მქონდა, იმ მთელი წაღვერში დავდიოდი, მაგრამ მერე ვნახე ის ადგილი გვერდითა ბალკონი რო არის. და იქიდან მელაპარაკება და მასწავლის რაღაცებს მასწავლის და ისეთი მკაფიო იყო ეს ყველაფერი, ისე რაღაც მკაფიოდ მასწავლი და мама نيكოლოზ შენ ხომ მდუმარებაში ხარ და ჩემი გულისთვის რატო არ გვემეთქი ამ მდუმარებას გვეუბნები და აი მასწავლის და მერე უცებ ეს ყველაფერი გაომეღვიძა. გაომეღვიძა და რაღაც ერთ საათში ხმა მოვსინჯე, აას ხმა წამოვიდა, ყველაფერი რაღაც სხვანაირად და იმ საღამოს რო სპექტაკლი ვიმღერე მე ეს ცხოვრებაში არ მიმღერია არასდროს. გამოვედი და мама نيكოლოზს მადლობა გადაუხადე მე. აი ხა სპექტაკლი შე. ძალიან ბევრი რამე სათქმელია ამ თემაზე. დღეს ალბათ მეც ვეღარ მოვასწრებს, მაგრამ თუ თქვენი ინტერესი იქნება, პირველ ყოვლისა მადლობას გიხდით ყურადღებისთვის და ასევე შევევედრებოდი პირადად საპატრიარქოს, ჩვენს უწმინდეს, რომ мама نيكოლოზე ერთხელაც ვთხოვე მე მათ, როდესაც გაბრიელ ბერის ნესტის ამოსვენების დღე იყო, შევეხვერწე რომ ის ბერი მეთქი უწმინდესო, რომელმაც თქვენ ყველაზე მეტად გიმორჩილად, დაგემორჩილად 20 წლის განმავლობაში მეთქი, ისიც შემოიყვანეთ გაბრიელ ბერის წმინდანად ჩერაცხვის სიხარულში მეთქი, ის ხომ მისი ერთადერთი სულიერი მოწაფე იყო მეთქი და ვინაო მკითხა უწმინდესმა და ვინდა ბერი نيكოლოზი მეთქი და უცებ გვერდში მყოფმა გვდევმა შეახსენა. ეგო ნარიმანზე გელაპარაკებო, მის საერო სახელი გააახსენა პატრიარქს და პატრიარქმა მითხრა რომ მოვიფიქრებო. ნუ მე მეორე დღეს სამწუხაროდ ვერ ჩვენი უწმინდესი მოვიდა
мама გაბრიელის ამოსვენებისას სამთავროს მონასტერში მგონი მერე სვეტის ხოლში მისულა საღამოს და ვერც мама ნიკოლოზი ვიხილეთ ამ ხელა უდიდეს დღეს და კიდევ ერთხელ შეგეხვერწებით. მოდით რა. мама ნიკოლოზი არ არის იმის ღირსი რომ ამდენი ხანი იყოს აი ესე ვერ წირავდეს. რა დააშავა იმაზე მეტი რაც ხას არ დაუშავებია. რამდენი არის ვინც ის განკვეთის ღირსი მაგრამ ხომ იწყალებ თქვენი დიდი ბუნებით და მოწყალებით და ამან ხო იმაზე მეტი არაფერი დააშავა ვინც ხვამდა. იქნება თუ უფლისნება აღვადგინოთ ხარისხში და თუ არ არის უფლისნება და კიდევ უნდა კარდაკარიაროს და კიდევ მეტი მადლი მოიპოვოს ამ გზით ლანძღვის შეურაცხყოფის და დამცირების გზით მაშინ ისე მაინც ვქნათ რომ ესეთი განცხადებები თითქოს ის ავადმყოფია არ გვინდა რა არ არის мама ნიკოლოზი ავადმყოფი ჩვენ უფრო ვართ უკვენანი ავადმყოფები და უფრო მეტად საჭიროებს ალბათ მის ლოცვას და мама გაბრიელის ზეციდან დიდ ლოცვას ჩვენო უწმიდესობა ძალიან გვიყვარხართ გილოცავთ ახალ წელს ღმერთმა ინებოს თქვენი პატრიარქობის პერიოდში საქართველოს გაბწყინებას გეხილოთ ჩვენს გვეხილოს თქვენთან ერთად მართლმადიდებელი მეფეს გვენახოს თქვენს გვერდით და ახალი წელიც შობის მერე მიგველოცოს ქართველი ერისათვის გვიყვარხართ და თქვენს უმორჩილეს ლოცვა კურთხევას დალოცვას და ლოცვას გევედრებით ღვთის წინაშე დიდი მადლობა ყურადღებისთვის